ოთხი რადიო იმედზე ზაზა ჩიტანავასთან ერთად ილამშვიდობის რადიომედის დილის არქის ფორმატში განმარგზოთ მუშაობას და რადიომედის სტუდიაში ჩვენ ახლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ალექსანდრე ჯანელიძის სახელობის გეოლოგიის ინსტიტუტის დირექტორს ქალბატონ თამარ წუწუნავას მასპინძლობთ ილამშვიდობისა. მოგესალმებით. და ქალბატონ თამართან ერთად ჩვენ ვისაუბრებთ გეოლოგიაზე, ქართულ გეოლოგიაზე, იმ ისტორიაზე, რომელიც საკმაოდ ყოვლისმომცველია და გარკვეული ტიპის პირველობით გამოირჩევა და ავთენტურობითაც გეოლოგიის ქართული სკოლა. პირველ რიგში ალბათ საინტერესო არის დღეს რა მოცემულობა გაგვაჩნია და როგორ სიტუაციაშია ქართული გეოლოგია, ერთგვარი შესავალი რომ შემოგთავაზოთ და შემდეგ უკვე განვაფცოთ დიალოგი თუ როგორი იყო წარსული და ამ რეალობის ფონზე პერსპექტივაში რას ველოდებით, როგორ ველოდებით. ქართული გეოლოგია დღეს პირდაპირ დავიწყებდი და ვიტყოდი იმით, რომ უკეთეს მდგომარეობაშია ვიდრე იყო წლების წინ. მე არ მაქვს შორეული წარსული ცხადია მხედველობაში. თუმცა უკეთეს ვისურვებდით. საქმე იმაშია, რომ 90-იან წლებში დაიშალა, გაუქმდა ფაქტიურად ერთადერთი გეოლოგიური სამსახური, რომელიც არსებობდა საქართველოში, ეს არის გეოლოგიის სამმართველო. ანუ ფაქტიურად წარმოება ამ თვალსაზრისით ქართული დღეს არ გვაქვს. თუ არ ჩავთვლით რაღაც მცირე პატარ-პატარა რაღაც კომპანიებს თუ ფირმებს. რაც შეეხება სამეცნიერო კვლევითი მუშაობა მიმდინარეობს ორ ინსტიტუტში. ეს არის რომელიც თქვენ ახსენეთ, ალექსანდრე ჯანელიძის სახელობის გეოლოგიის ინსტიტუტი და კავკასიის მინერალური ნედლეულის ინსტიტუტი, ეს გახლავთ ალექსანდრე თვალჭრელიძის სახელობის. აი ამ ორ ინსტიტუტში გრძელდება ერთი საუკუნის წინ დაწყებული სამეცნიერო მოღვაწეობა ქართველი მეცნიერ გეოლოგების. ეს ისტორია ხო გასული საუკუნის 20-იანი წლებიდან რაც იწყება საქართველოში და საბჭოთა კავშირის რეალობაში ერთ-ერთი პირველობა იყო, ასე ვთქვათ, და მე ეს ესტაფეტა გავრცელდა და განვითარდა. აი ეს თქვენ ახლა კომუნიზმის ეპოქის დასრულება ახსენეთ და აი ეს პირველობის შენარჩუნების სამეცნიერო კვლევით მიმართულებით ხო და გეოლოგიური საქმიანობის კუთხით აი თვითმყოფადობის შენარჩუნების რა რესურსები იყო? მიხვდი რას მეკითხებით, მე გეტყვით რომ ერთი აუცილებლად მინდა აღნიშნო, ვინც არ იცის თვლი რომ უნდა იცოდეს. ეს არის გეოლოგიის დარგში პირველი კვლევითი სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი საბჭოთა კავშირის ყოფილი საბჭოთა კავშირის მთელ ტერიტორიაზე. ესე იგი ფაქტიურად იყო პირველად ლენინგრადსა და მოსკოვში შექმნილი და შემდეგ უკვე საქართველოში და 2025 წელს უსრულდება, წარმოიდგინეთ, ერთი საუკუნე. ეს ძალიან დიდი დროა და მეთანხმებით და მოხარული ვარ რომ ინსტიტუტი დღესაც არსებობს და არა მარტო არსებობს, წარმატებით ასრულებს თავის საქმიანობას, გასულია საერთაშორისო ასპარესზე. ჩვენ უკვე გვიცნობენ, ჩვენთან თანამშრომლობენ და ჩვენ დიდი გეგმები გვაქვს. იმედი გვაქვს რომ ყველაფერი უკეთესობისკენ წავა. გეგმებზე და სამეცნიერო აქტივობებზე აუცილებლად ვისაუბროთ, მაგრამ თქვენ ნახსენეთ შესავალშივე რომ ნახლა ბევრად უკეთეს სიტუაციაში ვართ ვიდრე მანამდე ვიყავით. იმის ფონზე რომ აი ეს პირველობა გააჩნდა და ამიერკავკასიაში და რეგიონში ზოგადად მსგავსი ინსტიტუტის არსებობაც პირველი იყო და რა თქმა უნდა გამოცდილება, საქმიანი გამოცდილება არსებობდა უკვე წლების შემდეგ და მას შემდეგ რაც ქვეყანამ დამოუკიდებლობა მოიპოვა აი იმ ბაზით, რაც კარგი ბაზისა, რაც კარგი ბაზა რომელიც არსებობდა, რაც აძლევდა მიმართულებას განვითარების საშუალებას, რამდენად მოხერხდა რომ შენარჩუნებულიყო და მასზე დაფუძნებულიყო უკვე სხვა განზომილებაში, სხვა რეალობაში მორგებული ყოფილიყავით. იყო პერიოდი, როდესაც სადღაც დაახლოებით ეს იყო შუა პერიოდი გასული საუკუნის, როდესაც გეოლოგია იყო ძალიან პრესტიჟული და დაფასებული დარგი. იცით ერთ ფაქტსაც გეტყვით რომ
აი ჩემი მშობლების თაობას უთქვამს ესეთი რაღაცა, მამაც გეოლოგი იყო სხვათაშორის და ამიტომ ვიცი ეს უთქვამს ასეთი რაღაცა, რომ ერთ-ერთ ჯგუფში 25 კაციანში მოხდნენ მხოლოდ ოქროს მედალოსნები. როდესაც მისაღებ გამოცდაზე მივიდნენ 25 ისეთი წარმოიდგინეთ, რომ ვერცხლის მედალოსანი ვეღარ მოხდა უკვე იმ წელიწად. 25-ვე იყო ოქროს მედალოსანი. ისე წარმოიდგინეთ როგორი გონების, როგორი მომზადების ახალგაზრდები მიდიოდნენ იქ და ეს ითვლებოდა ძალიან პრესტიჟულად. Ну, машин უკვე геологиური სკოლა სახელგანთქმული იყო ყოფილ საბჭოთა კავშირში და მინდა გითხრათ, რომ ქართული геологиური სკოლა, ამას სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, იყო ერთ-ერთი მოწინავე ყოფილ საბჭოთა კავშირში, ერთ-ერთი მოწინავე სკოლა. ხლა ძალიან სპეციფიურ თემებზე არ გესაუბრებით, თუ რა შედეგები ქონდა, რა გამოკვლევები, რა სამეცნიერო დასკვნები, ეს ძალიან სპეციფიული პროფესიული საკითხია, უბრალოდ გეტყვით, რომ ამას აღიარებდნენ უდიდესი მეცნიერები საბჭოთა კავშირის. და ეს შეფასებები არის შემონახული დღემდე. და რა თქმა უნდა, ამას ჩვენ ვუფრთხილდებით იმისთვის, რომ დავადასტუროთ, რომ გეოლოგია როდესღაც იყო აყვავებული ჩვენს ქვეყანაში. შემდეგ 90-იანი წლები წამოვიდა, მოგეხსენებათ, რაც მოხდა, ქვეყანაში ყველაფერი დაიგცა, დაინგრა, განადგურდა და იცით, ის დიდი პოტენციალი, რაც მეცნიერებს გააჩნდათ, განსაკუთრებით ახალგაზრდები მაგ მხედველობაში, წარიმართა არა იმ საქმიანობისთვის და არა იმ კვლევებისთვის, რაც უნდა გაკეთებულიყო, არამედ თავის გადარჩენისთვის და ოჯახის გამოკვებისთვის. იცით, თქვენ ახლა არაფერს ვამბობ, რაც ხდებოდა. მაშინ მოხდა ძალიან დიდი გადინება კადრების გეოლოგიიდან. არ შეიძლება ეს არ ვახსენო, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი დიდი გულისტკივილი. ახალგაზრდა მამაკაცები განსაკუთრებით და ეხლა იცით თქვენ, რომ ეს ისეთი დარგია, რომ მამაკაცები ცოტა მეტი იყვნენ ხოლმე ყოველთვის ქალბატონებთან შედარებით. უბრალოდ წავიდნენ ოჯახების გადასარჩენად, მოგეხსენებათ. დარჩა რაღაც ალბათ ძალიან ენთუზიასტი და ძალიან თავდადებული ხალხი, რომელმაც რაღაცნაირად გადავლახეთ ეს ყველაფერი. ცხადია, ძალიან ძიმეთ, მაგრამ დღეს ახლა ამაზე უღარ ვისაუბრებთ. მაგრამ რა მოიტანა ამან, რატომ ჩავთვალე საჭიროთ, რომ ეხსენებინა? გაგვიჩნდა ხარვესი. ხარვესი გაგვიჩნდა შუა თაობაში. ეხლა არის რაღაც რაოდენობა, თუმცა იმდენი არა, რამდენსაც ვისურვებდით, ახალგაზრდა თაობის. არის უფროსი ჩემი მშობლების თაობა და აი ჩემი და ჩემს შემდგომ რაღაც გარკვეულ პერიოდამდე ძალიან დანაკლის განვიცდით სპეციალისტებისას. აი ეს არის სწორედ გამოძახილი იმ 90-იანი წლების ძიმე სიტუაციის, რამაც განაპირობა გადინება გეოლოგიური კადრების დარგიდან. მაგრამ ეს ისეთი დარგია, სადაც კვლევა, საქმიანობა, გარდა იმისა, რომ საველე პირობებში მუშაობა, ნუ სამეცნიერო მუშაობაც მნიშვნელოვანია, ხო? და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს გარკვეულ ბაზის და გარკვეულ ინფრასტრუქტურულ შესაძლებლობებსაც მოითხოვს და ამის ერთგვარი დატოვებული და დარჩენილი ეს ძალიან დიდი ტრადიციების მქონე დარგია, მინდა გითხრათ, მათ შორის ინსტიტუტი, რომელსაც ამ შემთხვევაში მე წარმოვადგენ. აი წარმოიდგინეთ, 1922 წლიდან საკუთარი გამოცემა გვაქვს, ჟურნალი 22 წლიდან და დღემდე გამოდის ეს ჟურნალი. გვაქვს უდიდესი და უმდიდრესი ბიბლიოთეკა და შექმნილია მონოგრაფიული მუზეუმი ჩვენი თანამშრომლების წარსულიდან მოყოლებული დღემდე მიერ. ეს არის დაახლოებით 130 კოლექციის შემცველი, რომელიც არის მეცნიერულად გამოკვლეული და გამოქვეყნებული. ეს იციან სპეციალისტებმა, რასაც ნიშნავს. ძალიან დიდი საბაზისო, ასე ვთქვათ, ცოდნა და უნარჩვევები მოყვა ჩვენ დღემდე, ცხადია. მაგრამ მე იმიტომ ვახსენე ის ხარვეზი, რომ ახალგაზრდის გაზდას მასწავლებელი ჭირდება, მოგეხსენებათ, და ჭირდება ქართველი მასწავლებელი და არა უცხოეთიდან ჩამოყვანილი. იმიტომ რომ ჩვენი ტერიტორია ყველა ბილიკი ვიცით.
ყველა თავიცით, ყველა ხევი ვიცით. წარმოიდგინეთ, არ არის დიდი ქვეყანა და არ არის შეუძლებელი ამის გაკეთება. უცხოელი შეიძლება როგორც სპეციალისტი ძალიან კარგი იყოს და მეთანხმებით, მაგრამ ჩვენ ვიცით ჩვენი ქვეყანა და ამიტომ ჩვენ უნდა გავზარდოთ ახალგაზრდა კადრები და ჩვენ უნდა ჩამოვაყალიბოთ. ამ აღზრდას გარდა ინტელექტუალურისა, რაღაცა საბაზისო ინფრასტრუქტურული მხარდაჭერაც ჭირდება. თქვენ საკმაოდ დიდი ტერიტორია და სივრცე ჰქონდათ ეგრეთ წოდებულ აკადემ ქალაქის ტერიტორიას და ახლა ძალიან დიდი. ჩვენ ძალიან დიდი ტერიტორია გვქონდა, როგორც თვითონ შენობის, ასევე ტერიტორია რაც იყო, იქ იყო უამრავი ლაბორატორია განლაგებული. მინდა გითხრათ, რომ მატერიალურ ტექნიკური ბაზა, რომელიც თანდათან ვითარდებოდა წლების განმავლობაში და იზრდებოდა, იყო ძალიან ძლიერი. ეს ლაბორატორიაც ხო გარდა სამეცნიერო კვლევისა, შესწავლა დაკვირვებისთვის რა თქმა უნდა, შემადგენელი ნაწილია, შემადგენელი ნაწილია სამეცნიერო კვლევის შემადგენელი ნაწილია, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მეცნიერება, რომელიც სწავლობს ნივთიერებას. ამას ჭირდება ლაბორატორიული კვლევები, რა თქმა უნდა. გარდა ამისა, ექსპერიმენტებსაც კი ვაყენებდით, წარმოიდგინე. ძალიან სერიოზულად მიმდინარეობდა მუშაობა და ამას ჭირდებოდა ეს მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. აი, სულ ყველაფერს რო თავიდავანებოთ, ეს ბაზა იყო აგრეთვე ის ავტომანქანები, რომლებიც ქონდა ინსტიტუტს, იმიტომ რომ ექსპედიციებში მოგეხსენებათ ორხიდიანი მაღალი გამავლიანობის თქვა ავტომობილები იყო საჭირო. Ну, ай ძალიან ბევრი რო ჩამოგითვალოთ, ძალიან ბევრი დროს დაგართვებს ეს. საქმე იმაშია, რომ ამ ბაზიდან ფაქტობრივად არაფერი არ დარჩა. და რატომ? რაღაცა დაიმსხვრა, დაიმტრა 90-იანებში, გაფუჭდა, დეტალი ვერ ვიყიდეთ, ვერ შევაკეთეთ, ასე შემდეგ. რაღაცა დაიმტრა, ადგილ მონაცვლეობა განვიცადეთ 2012 წელს. მაშინ დაიმტრა, დაიმსხვრა და განადგურდა და რაღაცა უბრალოდ მორალურად მოძველდა. მორალურად მოძველდა და დღეს უკვე დაუშვათ აღარ გამოვიყენებთ, ან ნაკლებად გამოვიყენებთ დაუშვათ. ადგილ მონაცვლეობის პერიოდში და გადაზიდვისას დაზიანება ტრანსპორტირების დროს ძალიან დაზიანდა. ზოგი დაზიანდა ძალიან და შეკეთება დაჭირდა საკმაოდ სერიოზული და ზოგი საერთოდ გამოვიდა მწყობრიდან. ადგილ მონაცვლეობა რას უკავშირდებოდა? სხვა უკეთესი 2012 წლის დასაწყისში გაიყიდა ჩვენი შენობა აკადემ ქალაქში, რომელიც თქვენ ბრძანეთ, რომელიც მდებარეობდა. გაიყიდა შენობა ისე, რომ ჩვენ ამის შესახებ წარმოიდგინეთ არაფერი არ ვიცოდით. უკვე გაყიდვის შემდეგ, როდესაც უნდა დაგვეცალა შენობა, მაშინ გავიგეთ, რომ თურმე გაყიდულა. იცით, იმ პერიოდში რაღაც აი ტალღა იყო ესეთი აგორებული, რომ იყიდებოდა ეს შენობები, ალბათ მე ვიტყოდი მაინც ყოველგვარი რაღაც წინდახედულობის და რაღაც გეგმის გარეშე. ჩვენც ქონდა ეს საშიშროება ცხადია, იმიტომ რომ ის ტერიტორია მოგეხსენება ძალიან მიმზიდველია თავისი მდებარეობით, და შენობა რა იქ უკვე, ხო, იქ უკვე ცხოვრება აღარ შეიძლება, მე მგონი. ახლა თვითონ შენობა სპეციალურად აშენდა, აქვე მინდა ჩავთო, გეოლოგიის ინსტიტუტისთვის, თქვენ წარმოიდგინეთ, 25 წელს, 1925 სპეციალურად ინსტიტუტისთვის აგებული იყო შენობა. ანუ მორგებული ყველანაირად ეს ინფრასტრუქტურა იყო ისე შექმნილი, როგორც საჭირო იყო კვლევისთვის და მუშაობისთვის. ახლა ეს, თუმცა აქაც მინდა რომ ვთქვა, რომ მაშინ გვქონდა პირობა მოცემული, რომ გადაგვიყვანდნენ გარემონტებულ, მოწესრიგებულ ინფრასტრუქტურიან შენობაში და იქ გავაგრძელებდით მუშაობას, რა თქმა უნდა, დაგვეხმარებოდნენ ტრანსპორტირებაში და ეს ყველაფერი ძალიან მშვიდობიანად და კარგად ჩაივლიდა. ხა მინდა გითხრათ, რომ ის ფართობი, სადაც ახლა ვიმყოფებით, ეს არის, ჩვენ ვართ პოლიტკოვსკაიას ქუჩაზე, ეს არის ფიზიკური და არაორგანული ქიმიის შენობის ერთ-ერთი სართული. დაახლოებით 10-ჯერ ნაკლები ფართობი ვიდრე გვქონდა. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, ვერ ვიტყვი რომ იყო ცუდი ინფრასტრუქტურა, უბრალოდ საერთოდ არ იყო. არაფერი არ იყო. ეს იყო მხოლოდ კედლები. წარმოიდგინეთ, ოთახებს ზოგს არ ჰქონდა ფანჯრები, იატაკი, ნუ რა ვიცი, რა გითხრათ.
იქ მუშაობა ყოველთვის შეუძლებელი იყო. ვიდრე რაღაც გარკვეულად არ მოწესრიგდებოდა, თუმცა ამას ძალიან ბევრი სახსრები და ძალიან ბევრი დრო დაჭირდებოდა. ცხადია, ის დანაპირები საერთოდ არ შესრულდა არავის მხრიდან. იქ იყო საუბარი, რომ თითქოს რაღაც გარკვეულ წილს ამაში მონაწილეობას მიიღებდა მყიდველი, გარკვეულს დაუშვათ, აქ უკვე ჩვენ ვიყავით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქუთქვეშ, მის სტრუქტურაში და უნივერსიტეტი, სამინისტრო და ასე შემდეგ. დღეისთვის როგორი სიტუაცია და მოცემულობა? იცით, დღეისთვის გვაქვს ერთ-ერთი საუკეთესო ინფრასტრუქტურა და საკმაოდ ძლიერი, რაც შესაძლებელია ახლა საქართველოში, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აქაც პირდაპირ ვიტყვი გულწრფელად, ჩვენი მწირი ბიუჯეტის გამოყენებით ნაბიჯ მივაღწიეთ იქამდე, სადამდეც მივედით. თუმცა მეცაც გეტყვით, მერეც განვიცადეთ შედარებით მცირე მასშტაბის, მაგრამ მაინც ადგილ მონაცვლეობა, აი მაშინ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო დაგვეხმარა და 50,000-იანი გრანტი მოგვცა. ცხადია, ახლა ეს ვერ დაფარავდა სრულად იმ დანაკლის. ეს არის უკვე 2017 წელი. აი მაშინ ლაბორატორიული და საბიბლიოთეკო შენობა გადაეცა საზოგადოებრივ არხს და ჩვენ მისანაცვლოდ სხვა ფართობი მოგვცეს, მაგრამ ისიც უარგისი იყო იმ დანიშნულებით გამოსაყენებლად, რაც ჩამოგვერთვა, ასე ვთქვათ. Ну, იქ მოგვცეს რაღაც გარკვეული გრანტი და მაინც, რა თქმა უნდა, ეს დაგვეხმარა გარკვეულ წილად იქამდე მისვლისთვის, სადაც მივედით. ქალბატონ თავარ, ის რაცაც ქვია, გეოლოგია არის მიმართულება, რომელიც საკმაოდ მოცულობითია და დედამიწის არამხოლოდ ქერქის, არამედ რაღაც სტრუქტურის შესწავლას, შემადგენლობას და საკმაოდ მოცულობით სწავლებას მოიცავს და გულისხმობს. დიახ, გეთახმებით, რაღაც პერიოდის წინ იყო ის დამოკიდებულება, რომ ეს მიმართულებაც არ არის საჭირო და მერე იგივე სამშენებლო თემატიკის ბუმმა დაანახა და შეახსენა საზოგადოებას, რომ თურმე საჭირო ყოფილა. და დღეს ტენდენცია როგორია? მე რადიო მსმენელს ვეტყვი, რომ გარდა იმისა, რომ თქვენ ხართ ამ გეოლოგიის ინსტიტუტის დირექტორი, ასევე იგივე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ბრძანდებით ზუსტ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა გეოლოგიის დეპარტამენტში, კონკრეტული ხო, პეტროლოგიისა და საზრგებლო წიაღისეულის კათედრის ხელმძღვანელი. ამ ინსტიტუტის ბაზაზე დღეისთვის ახერხებ თუ არა საერთაშორისო დონის სამეცნიერო კვლევებისა და საქმიანობის ჩატარებას და მეორე ორ კითხვას ვაერთიანებ, რადგან იწერება საერთო დრო და მეორეს მხრივ, თუ კი ხო სწორად ახსენეთ ალბათ, რომ გასული საუკუნის რაღაც პერიოდში პრესტიჟული იყო ეს ფაკულტეტი, მე საერთოდ გეოლოგია, გეოდეზია არავის არ აინტერესებდა და რაღაც არის შეგრძნება, რომ დღეს დამოკიდებულება და ტრენდი ამ სპეციალობის მიმართ იცვლება და კარგია თუ იცვლება და რეალობა როგორი გვაქვს, ანუ შესაძლებლობა, რესურსების გასაგებია. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, თუ რა მნიშვნელობა აქვს გეოლოგიას. გეოლოგია არის, უნდა იყოს აუცილებლად პრიორიტეტებში, აუცილებლად, თუმცა არც ერთმა ხელისუფლებამ რატომღაც არ ჩათვალა, რომ გეოლოგია უნდა იყოს პრიორიტეტული, იმიტომ რომ ქვეყნის ეკონომიკის განვითარება გეოლოგიის გარეშე ყოველთვის შეუძლებელია. ახლა ამაზე მე რომ ჩავშალო ეს თემა და დეტალურად ვისაუბრო, ძალიან შორს აკვიყანს. გარდა იმ ბუმისა, რაც ატყდა ბოლო წლებში ამ მშენებლობებთან დაკავშირებით, რასაც სწორედ გეოლოგების ჩართულობა ჭირდება საწყის სტადიაზე, გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოა, ჩვენი ქვეყანა მოგეხსენება სეისმურ ზონაშია. სეისმურ ზონაში ეს მიწისძვრები ჩვენთან იყო და ყოველთვის იქნება, მინდა გითხრათ. და ამ თვალსაზრისით საშიშროებების შესწავლა, ასევე მეწყრების, აი გახსოვთ აგერ შოვის ამბავი რაც მოხდა ამ კუთხითაც, წყლები, მიწისქვეშა წყლები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, სასარგებლო წიაღისეული, ასე რომ ბევრი მიმართულება, ბევრი სპეციალობა აქვს გეოლოგიის დარგს და აუცილებლად არის საჭირო ქვეყნის განვითარებისთვის ხელისუფლების მხრიდან უფრო მეტი ყურადღების მიქცევა, მე ვიტყოდი პირდაპირ. საქმე იმაშია, რომ აი რამდენიმე წელიწადია განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო
საგრანტო კონკურსებს აცხადებს აი ჩვენნაირი კვლევითი ინსტიტუტებისთვის მატერიალური ტექნიკური ბაზის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. აი 4 წელია ზედიზედ ჩვენ ვიგებთ კონკურსში რაღაც ხელსაწყოს. არა, ეს რუსთაველის სამეცნიერო ფონდი ამას ახორც არა, ახორციელებს. ამას ახორციელებს, იმიტომ რომ ეს არის გასაგები ერთი სისტემა, ხო არა, ჩავთვალე რომ რაღაცა პარალელურად ხარ არის ხარ ასეც. ამით ჩვენ მაგალითად ძალიან წინ წავწიეთ ჩვენი სამეცნიერო ტექნიკური ბაზა. შევიძინეთ ისეთ ხელსაწყოები, რომელსაც ჩვენი სახსრებით და უშუალოდ ვერ შევიწერთ. ამითი რა თქმა უნდა გავაუმჯობესეთ კვლევაც და საერთაშორისო ასპარესზე თავისუფლად შეგვიძლია უკვე გავიტანოთ. ეს რაც შეეხება თვითონ გეოლოგიის მნიშვნელობას. რაც შეეხება თუ როგორ მიდის დღეს, როგორია ტენდენცია გეოლოგიისადმი, როგორი დამოკიდებულება გაჩნდა განსაკუთრებით აბიტურიენტებში მინდა გითხრათ, მე მინდა გითხრათ, რომ ბოლო წლებში აშკარად შეიმჩნევა გამოკვეთილად მოდინება სურველების ჩვენს ფაკულტეტზე. ჩვენი პროფესიის დასაუფლებლად. ეხლა გეოლოგიური დეპარტამენტები, ანუ გეოლოგიის მიმართულები უმაღლეს სასწავლებლებში ეს სწავლება ბაკალავრიატი თავისი სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებით ხდება როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ასევე საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში და ილიას უნივერსიტეტშიც. Ну, შედარებით უფრო ბოლო წლებია. და მინდა გითხრათ, რომ დანაკლისი არ შეიმჩნევა ნამდვილად ბოლო წლებში და ეხლა აი წელს მაგალითად სწორედ გუშინ მითხრეს, რომ უკვე შეავსეს აბიტურიენტებმა თავისი სურვილი, სად როგორც იცით დრანჟირებულად ავსებენ ამას თუ პირველ ადგილს რას ანიჭებენ მეორეს ასე შემდეგ და ჩვენი დარგი სამეულში ხდება გამოკვეთილად. და უკვე მსურველთა მიხედვით ჩვენ უკვე მეტი სურველი გამოგვიჩნდა ვიდრე გვაქვს ადგილი. ეს უკვე კონკრეტულად ვამბობ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტზე. Ну, იქიდან რამდენი გადალახავს ამ ჩაბარების დროს ხარს და მოხდება ეს ჯერ არ ვიცით, მაგრამ ტენდენცია ბოლო წლებში უკვე აშკარად დადებითია. მე მინდა გითხრათ, რომ ამის მიზეზი არის ის, რომ დასაქმების შესაძლებლობა გაუჩნდათ ახალგაზრდებს უმაღლეს სასწავლებლების დამთავრების შემდეგ. სწავლის შემდეგ უპერსპექტივო. გაუჩნდათ დასაქმე, რა თქმა უნდა, და იყო გარკვეული წლების წინ, უბრალოდ ალბათ ეს რაღაცისთვის ჭირდებოდათ. ზოგს ანუ აღარ ჩამოვთვლი ახლა რატომ, მაგრამ იღებდნენ დიპლომს და ამით იმთავრდებოდა მათი, ასე ვთქვათ, პროფესია გეოლოგია. ახლა ეს ასე აღარ ხდება და მინდა ისიც გითხრათ, რომ ზედა კურსებზე უკვე პარალელურად მუშაობენ კიდევაც, ანუ დასაქმებული არიან სხვადასხვა გეოლოგიურ სამსახურებში. ეს რა თქმა უნდა მათთვის დიდი მოტივაციაა. რა თქმა უნდა და დიდი მოტივაცია, ცხადია მნიშვნელოვანი ამის ეს. რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი მოტივაცია არჩევის დროს. Ну, ჩვენ რაც შეეხება ახლა ჩემი ინსტიტუტი ალექსანდრე ჯანელიძის სახელობის, მას შემდეგ რაც მე არჩეულ ვიქენი დირექტორად, ეს უკვე 15 წელზე ცოტა მეტიც არის. სულ ვცდილობ რომ ინტეგრაცია სასწავლო პროცესსა, უმაღლეს სასწავლებლებსა და კვლევით პროცესს შორის იყოს რაც შეიძლება სრულყოფილი. საქმე იმაშია, რომ მიყვავს სტუდენტები საველე პრაქტიკებზე, ჩვენთან ლაბორატორიულ სამუშაოებს ვასრულებინებთ, რა თქმა უნდა, ამას უსასყიდლოდ ვაკეთებთ. ისინი ჩვენ პოტენციალს იყენებენ სამეცნიეროს მიწვეული მასწავლებლების სახით და ну, ასე რომ რა თქმა უნდა, ამასაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს ხადია. ერთადერთი, სანამ დავასრულებდეთ ჩვენ გადაცემას, აუცილებლად მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს არის არამარტო გეოლოგიური მეცნიერების, არამედ ზოგადად მეცნიერების პრობლემა საქართველოშიც, არა მარტო ბევრ პოსტსაბჭოთა ქვეყანაშიც ასე ხდება. ახლა ჩვენ გვყავს კოლეგები და ურთიერთობა გვაქვს მასთან და ვიცით, ცოტა თუ არ გაიზარდა დაფინანსება მეცნიერებაში, ჩვენ უბრალოდ ახალგაზრდებს ვეღარ ვაკავებთ. არ დარჩება 600 ლარად და 500 და 700 ლარად ახალგაზრდა, თუ ის რაღაცა თავგანწირული არ არის და რაღაცა განსაკუთრებული განწყობა არ აქვს ამ დარგის მიმართ.
არ შეიძლება ახალგაზრდას ვერ გავაჩერებთ. გასაგებია. ამიტომ ალბათ არა, აკაც იმას ვიტყვი რომ ბოლო ხანებში გაიზარდა დაფინანსება, საკმაოდ გაიზარდა დაფინანსება, მათ შორის ხელფასებით. და ზოგადად კულევების დაფინანსებაც. გაჩნდა ეს ფონდიც, რომელიც ასევე ერთ-ერთი საშუალება არა მარტო რაღაცა პირადი პროფესიული ინტერესის დაუშვათ განვითარებისთვის, თითოეული ადამიანისთვის, არამედ თუმდაც ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, მაგრამ მეტი არის საჭირო. აი ამას გასაგებია და აბსოლუტურად გეთანხმებით იმაშიც, რომ აი რუსთაველის ფონდის ტიპის ინსტიტუტის არსებობა საკმაოდ მნიშვნელოვანი და ჟანგბადივით აღმოჩნდა ქართული მეცნიერებისთვის და ზოგადად მეცნიერება ისეთი მოცულობითია, რომ მას მუდმივად ჭირდება მხარდაჭერა და ხელშეწყობა. მით უმეტეს ახლა გეოლოგიაზე ვსაუბრობდი და ჩვენ ქვეყანას ასეთი წარსული გააჩნია და ამ რესურსის გამოყენება უცნობია. დიდი ბოდიშის მოხდით მეცნიერების პროდუქტი, მეცნიერების მიერ შექმნილი არ არის ის პროდუქტი, რასაც ჩვენ ხილულად დღეს ვხედავთ და ვიყენებთ. ეს ინტელექტუალური ბაზისია, რომელიც შემდეგ სადღაც სხვა მიმართულებაში იჩენს თავს. და აი იქ დავინახავ თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა ქონია. ამიტომ შეიძლება იმიტომ არ არის სათანადოდ დაფასებული მაინც, ვიდრე ვისურვებდი, თუმცა არ მინდა რომ არ ვიყო მადლიერი და არ თქვა რომ რა თქმა უნდა ბოლო წლებში ტენდენცია ნამდვილად დადებითია და ჩვენ თან ალბათ ყველაფერში დამნაშავე კარგი გაგებით ისიც არის რომ ჩვენთან სამეცნიერო შესაძლებლობების და ინტელექტის გამორჩეული სივრცე იყო იგივე საბჭოთა კავშირის პერიოდში და როგორც ჩანს ეს ინტელექტუალური მემკვიდრეობა არსად იკარგება და ეს ყველაფერი გადამდებია და ამიტომაც კიდევ უფრო მეტი გაბარიტები შეუძლია ფრთები გაშალოს ქართულმა მეცნიერებამ და ამას რა თქმა უნდა ჭირდება ხელშეწყობა. მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ საუბრობდით კონკრეტულად გეოლოგიაზე, რაღაც გარკვეულ ევოლუციასაც მივაქციეთ ყურადღება და დღევანდელობაზე ვისაუბრეთ თუ როგორია გეოლოგიის მიმართულებით და ფაქტია რომ თანამედროვე რეალობაში გეოლოგიის არსებობის ღირებულება კიდევ უფრო სწორად გასაგებია. მადლობა თქვენც, რომ მომეცით საშუალება გამომეთქვა ჩემი გულის ტკივილიც და აგრეთვე ის მადლიერებაც, რასაც განვიცდით ყველა იმ ნაბიჯის და აქტივობის მიმართ, რაც ჩვენ დასახმარებლად არის განხორციელებული. მადლობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ალექსანდრე ჯანელიძის სახელობის გეოლოგიის ინსტიტუტის დირექტორს, ალბათ თამარ წუწუნავას მასპინძლობდით, მასთან დიალოგს ვასრულებთ. ახლა წინ სარეკლამო პაუზა და სპორტის სიახლეების მორიგი გამოშვება გელოდებათ. დროებით.